უბრალოდ ნუბმა დამაჩელენჯა. ეს კი ვეცდები, რომ ეს ურთულესი ჩელენჯი შევასრულო დღევანდელ ვიდეოში. ძალიან გთხოვთ, რომ დაალაიქოთ, გამოიწვიოთ არხი, პირველ რიგში ნახეთ ეხა ჩელენჯი, უბრალოდ ნუბმა რაც დამაჩელენჯა და შემდეგ უკვე დავიწყოთ და იმედია, რომ შევასრულებ. და ესენი შენთვის ჩელენჯი მაქვს ესეთი რა, მოკლედ. აბა თუ შეძლებ და თუ მოიგებ ორ თამაშს გადამბულად სოლო შოუდაუნში 1000 პლუს თასებში, ისე რომ ერთი კუბიც არ უნდა იყო. უკვე მოусმენდით მეგობრებო ჩელენჯს. პირველ რიგში დიდი მადლობა უბრალოდ ნუბს, რომ მომწერა და დამეხმარა ამ ყველაფერში და მინდა რომ ყველამ ვისაც გამოწერილი არ ყავთ, რა ვიცი, თუ ხართ ეგეთი ყველამ გამოეწეროთ, რადგან ქართულ YouTube-ში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი იუთუბერია იმ მხრივ, რომ ყოველდღიურად დებს ვიდეოებს და ძალიან ბევრი გამომწერი ყავს და მადლობა მას, რომ ესე გვეხმარება დამწყებ იუთუბერებს და ზოგადად პატარა იუთუბერებს ბრჭყალებში განვითარებაში. ეხლა კი მოკლედ ჩელენჯი უფრო რო განვმარტოთ. ვიღებ 1000 თას პლუს ბრაულერს და ვეცდები ორი ხელი ზედიზედ მოვიგო, ისე რომ არ ავიღო power cube-ი. ავიღე ბული, რადგან ბულისთვის ძალიან კარგი მეპია, ბუჩქებია ირგვლივ და ვეცდები ყველანაირად რომ არ ავიღო power cube-ი და ისე გავიმარჯვო. იმედია რომ გამომივა და ქიმერამ რო დამაჩელენჯა და საათობით ვიწვალე ისე არ მომიწევს, ამიტომ უკვე დავიწყოთ ჩელენჯი და ვნახოთ რა გამოგვივა. დავიწყეთ მეგობრებო პირველი მეჩი, აქ სამი power cube-ია, მაგრამ აღების უფლება არ გვაქვს. ვიმედოვნებ რომ მოვიგებ. ან შევძლებ კარგი შედეგის დადებას. ურთულესი იქნება, რადგან ბული power cube-ების გარეშე კი მაინც ძალიან დიდი ძალა აქვს და შეიძლება რომ მაინც მოვიგო, მაგრამ რაღაც მხრივ ურთულესი იქნება მაინც აქეთ ბიბი არის და მოდი გავიწიოთ, აქეთ ედგარი არის, უნდა გავიქცე, გავურაშოთ და უკვე ვხვდები, რომ ეს ჩელენჯი იქნება ძალიან რთული მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, რომ კომენტარებში გამომხნევოთ და დამიწეროთ შემდეგი რომელი იუთუბერს თხოვო, რომ დამაჩელენჯოს, აქეთ შელი დავინახე, შევიწევი, მოდი შელის გავურაშოთ და power cube ამეღო. ეხლა უნდა მოვაკლევიო თავი, იმიტომ რომ power cube ავიღე და ეს მოგებად არ ჩაითვლება. როგორც მივხვდი მეგობრებო, ტაქტიკა ჯობია შემდეგი. შევიდე ცენტრში და ვეცადო კემპერობა. არ გავურაშო ჯერჯერობით ბრაულერებს, რადგან რო გავურაშო, რომ მოკლავ შეიძლება power cube ამეღოს და ყველანაირად უნდა შევიკავო თავი. ამიტომ ვეცდები რაც შეიძლება დისტანცია დავიჭირო ბრაულერებიდან, რომ შემთხვევით power cube არ ავიღო და ვეცდები რომ ტოპ ორამდე არავის გავურაშო. როცა ერთ-ერთზე დავრჩები, შემდეგ გავურაშავ და იმედია რომ გამომივა ჩელენჯის მოგება. უკვე ორი მეჩი ძალიან ცუდად წავაგეთ. კარგი იქნება ნუ სუპერსაც თუ ავივსებ, შეიძლება რამოდენიმე ტყვია ვესროლო, მაგრამ როგორც ესეთი მოვკლა და რაღაც ეგრე, ვეცდები რომ შევიკავო თავი ეგეთი რაღაცეებიდან. აქეთ მოწინააღმდეგე არის, უნდა გავიქცე, ბიბი არის და ბული, ბულმა ჩემსკენ გამორაშა, არ ვიცი რატო. მოდით აქეთ მხარე შავალ ეხა ქვევით, აქ უფრო სანდოდ ვიქნები. მინდა შეგახსენოთ, რომ ძალიან ცოტა გამომწერი მაკლია რომ ავიდე 14000 გამომწერზე, დაახლოებით 60 გამომწერამდე. ამიტომ მთელი გულით გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და ასევე მეგობრებსაც თხოვოთ, რომ ჩემი არხი გამოიწერონ. აქეთ ბული გვირაშავს და მოდი გავიქცეთ, სუპერი გვაქვს, შეიძლება მალე ჰაიპერჩარჯიც ავივსო, რაც რა თქმა უნდა გამარჯვებაში დამეხმარება უკვე სამი ბრაულერია დარჩენილი. ძალიან გამიჭედა ეხა ინტერნეტმა, უნდა ვაცადო ბიბის და ბულს და მეც ჩავერთო შემდეგ თანაბრძოლაში. ერთიერთზე ვართ ბიბის წინააღმდეგ, გავრაშეთ მეგობრებო, ძალიან მიჭედავს და არ ვიცი რა ხდება, გავიმარჯვეთ. პირველ ხელში გავიმარჯვეთ და დაგვრჩა სულ რაღაც ერთი მეჩის მოგება. Play again-ს დავაჭიროთ პირდაპირ და ვნახოთ შევძლებთ თუ არა მეორე მეჩის მოგებასაც. ავიწყეთ მეგობრებო მეორე მეჩი. არ გეგონოთ რომ რაიმეს არ მოვჭრი და მარტო მოგებებს ჩავსვავ. გპირდებით, ეხლა ფიცებას არ დავიწყებ, გპირდებით მეგობრებო რომ ყველანაირ მომენტს ჩავსვავ რაც ვიდეოში იქნება და არ ჩავსვავ მხოლოდ მოგებებს. ვნახოთ ეს მეჩიც რომ მოვიგო, მოგებული გვაქვს უკვე ჩელენჯი. ბოტები არ არიან, რა თქმა უნდა, მაგრამ ვნახოთ იქნებ გაგვიმართლოს და კარგად ვერ ითამაშოს მოწინააღმდეგეებმა. აქეთ მხარეს ვიყოთ, გაჯეტად მაქვს სიცოცხლის, მაგრამ მე მგონი მეორე გაჯეტი ჯობია, არ ვიცი, აქეთ შელი არის, გავიქცეთ. არ ამეღოს უცებ აი ეს მეგობრებო. ავიწევი ზევით მხარეს, ხუთი მოთამაშე ვარ ჯერჯერობით, ჩემ გარდა ოთხი არის დარჩენილი და უნდა დაველოდო ხელსაყრელ მომენტს, სუპერი მაქვს. ვნახოთ იფაითონ, აი ძალიან გთხოვ არ მომკლან, მინდა რომ მალევე შევასრულო ჩელენჯი და დიდი ხანი წვალება არ მომიწიოს. ნოლი power cube-ით უნდა მოვიგო, მაინც მზად მექნება სუპერი გასაქცევად, ვნახოთ აქეთ ედგარები ბრძოლობენ. თუ მოკლავენ ერთმანეთს, რა ხდება აქ? ძალიან დიდი ბრძოლა მიდის. ვნახოთ, მოკლეს ერთმანეთი და ძალიან მალე შეიძლება დაიწყოს დუო შოუდაუნი უკვე. არ ვიცი ვინები არიან დარჩენილი, ერთი სტუ არის და მეორე არ ვიცი რომელი ბრაულერია, მე აქ წყნარად ვიქნები. შეგახსენებთ, რომ ვიდეო დაალაიქოთ. ინტერნეტი გვიჭედავს სასტიკად, არ მაცდის მოკლედ ჩელენჯის შესრულებას. ვნახოთ, სხვა ტაქტიკით ვერ მოვიგებდი მეგობრებო, გარაშვით ვერ მოვიგებდი, იმიტომ რომ Power Cube-ის აღება მომიწევდა აუცილებლად და 1-1-ზე ვარ. გადამწყვეტი ორთაბრძოლა გთხოვ გაგვიმართლოს და შევძლო ამ ხელის მოგება. აქეთ არის სტუ, როგორც დავინახე, ვნახოთ, გავურაშოთ მეგობრებო, გავურაშოთ და მოვიგეთ. ჩელენჯი ესე მარტივად შევასრულეთ. ორი მეჩი ზედიზედ გავიმარჯვეთ ჩვენი ბულით, ორი წამით განახებთ ეხა მოგებას, რომ არ გეგონოთ რაიმე ჩაწყობა. ავიღოთ ეს საჩუქრები, რაც მოგვცა Brawl Stars-მა, რაც არაფერში არ მჭირდება და სად არის? აი, ორივე მოგება მეგობრებო, დააკვირდით. ერთი მოგება, მეორე მოგება 1000 თას პლუს თასებში, 0 power cube-ით. შევძელი და ცოტა წვალება კი მომიწია, მაგრამ მაინც მარტივად შევასრულე ჩვენი მაინც ურთულესი ჩელენჯი, უბრალოდ ნუბის დავალებული ჩელენჯი, რასაც ნამდვილად არ ველოდი, რომ ესე მარტივად შევასრულებდი. არ ვიცი, აქ უნდა დავამთავრო ჩვენი ვიდეო. მინდა გთხოვოთ მთელი გულით, რომ ავიდეთ ამ ვიდეოზე 200 ლაიქზე, რომ კიდევ გადავიღო ესეთი ვიდეოები. მადლობა ვინც მილაიქებთ ხოლმე ვიდეოებს, ვინც არხს იწერთ და მეგობრებსაც აწერიებთ. მე ვგრძნობ თქვენ გვერდში დგომას და ყოველთვის ვეცდები ყველანაირად უფრო ვიაქტიურო YouTube-ზე. ეხლა კი უნდა დაგემშვიდობოთ ჩემო გამომწერებო, შემოდით აუცილებლად ჩემ Facebook ჯგუფში, ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ურთულეს ჩელენჯში.